გელა აკუნობდა ქროდა ქარიდა ფოთლებზე ხტოდა შინ შემოვდა მერე დაუკაკუნებლად ნენე სირბილს ახსენებდა ხბოდა ციცაი თითებს ჭადში ფლავდა ჭაჭის ძალა ადიოდა ცამდი мама ჩემი აღარ იყო და საფლავთან იმ წვიმაში ვსვამდით და ცრემლებით იმ წვიმაში წვიმა იყო ვერცხლისფერი ნოემბერი იდგა ამის შემდეგ ჩვენი ფუძის ჩვენი გვარის ჩვენი ღელე ხურდანის და ჩვენი სისხლის სადღეგრძელო ითქვა მემრენ მახსოვს ის ანტერიც მოკლა გუნდა ღმერთის სუნი სუნის სულის სუნი ურის სუნი ასდიოდა ხელებს შემხედა და ხელესავით ავ თუხთუხთი შევხედე და მის თვალებშიც მის ხეულშიც წრიალებდა ღელე სულეს იყო იმ ღამიდან ვერაც მახსოვს დარჩა იგი ჩემს ბავშვობის ქოხთან ამის შემდეგ გრილ ბუხართან დავჯექი და სულ პირველი, სულ ახალი, სულ ცინცხალი ჩემი ლექსიც მოხდა. ცეფში გავრევლა ცეფში თვალებს დაგიგაცნი ჩემო თვალხატულო ჩემო ამათოლი ანათებში სამადა ვერავთები ჩემი ამათოლი ანათებში როგორ მენადრები Come on.
მე ყოველ დღე გადადა გადმოვდივარ დარდის ხიც დამის ხიც და სიმთვრალე ჩემი ნუშე გზარავთ მერთო ვის და აკისრებ ანდა ვინ გადაიხდის ჩემი მოსვლით ამ ქვეყნას გამოწვეულ ზარალს დროა უნდა აუკეცო ამ ქვეყნიდან კარავი გქონია რომ არავინ იტყვის ჩემზე აუხს და თუ ვინმე სამოსთა რა მაქვს დასაკარგავი ჰო ლოტობდი რა მოხდა დიდი საქმე აუხ კარნავალი შეწყდება რა თქმა უნდა დროებით და ტოროლა გალობას გალობით მზეს ამოსვლას ურჩევს ხოლო ღამე ნათევი ცხელი ხუთუთოები ჩააწობენ წამწამებს ცრემში როგორც ფუნჯებს და იყოს საფლავი პატარა და უბრალო ღმერთ შესთხოვე უფალო მიუტევე ცოდვილს და მერე რომ საფლავი არ დაკარგო უკვალოდ ახლო მახლო ეგდება უწარწერო ლოდი მომიხოხე თავთან და ჩათვალე რომ გათავდა მოხთილი გაქვს ვალი და ნუ წაკვება ჯავრი ახლო მახლო ასკილის ეკლიან ბუჩქს დალანდავ და იმისი ტოდიდან გამიკეთე ჯვარი სადმე საჭაშ ნიკოში თითო ჭიქაც ასიე და პაწია წინწკალი დააწვეთე პურზე თავი მაღლა ასიე სალოცველად გასიე და გახსოვდეს ქვეყანას ჩემი თვალით უმზერ რა გზა გამომივლია გითხრან ჩემმა ლექსებმა და სიკეთის ფესვებმა აზრად მიგაცილონ მაპატიე და გული სევდით მოაგევსება თუ კი ვერ დაგიტოვე სანთლის ფული შვილი ცვენადა მეთავშჭერი მეხება გარინდულა ჩემი ოდა ვით ნანგრევი ოდიშის დაგროვილმა დარდის ლავამ ამოხეთქა შეფებად ბულბულების არყრუ ჰანგის ხიუ მიმკვდარი მოისმის გაცვეთილი ცისარტყელა უილაჯოდ გაბმულა სხივის მიწის წვეთი მოწყვეტილი ონკანს ცრემლად კიდია დაფლეთილა მონატრებად მოგონების გრანულა მისწრაფების შინი მაინც დროთა სვლაზე დიდია ქარიშხლების გადამკიდე დარი როგორ ვაფასო ანდა როგორ დავეწაფო საიმედო ნაკადულს ყელში ბურთად გაჩხერილო სიტყვის მწარე ნაფასო ეკლი შარად როგორივლი წელს მიითრევ გაკაფულს ფანტელებად როცა წვიმდნენ გაზაფხულის რტოები როცა იეფსენძელები პირველობას ცილობდნენ მაშინ იყვნენ წამის პირად მიწურვილი დროები ახლა ყინვა გამეფდა და სულში მიჩენს ჭრილობებს ცაზე ვარსკვლავს ცვენაა და მეთავშჭერი მეხება ახლა ყინვა გამეფდა და სულში მიჩენს ჭრილობებს დაგროვილმა დარდის ლავამ ამოხეთქა შეფებად როცა იეფსენძელები პირველობას ცილობდნენ საქართველოს მენდა ვისაუბრო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, ძალიან კარგი პროექტია, უკვე მეორე წელია ტარდება და ჩემი სურვილი იქნება რომ ამ პროექტს მიეცეს ტრადიციული სახე ყოველ წელს გაიმართოს მიუხედავად იმისა რომ მე ამ კუთხის შვილი ვარ, შუახევის თების შვილი ვარ ამის მიუხედავად მაინც როდესაც ამოდივარ და ამ პროექტში მიღებულ მონაწილეობას გული სიხარულით მევსება და ვგრძნობ რაღაც საოცარ სითბოს, ვგრძნობ რაღაც საოცარ ენერგიას და მიხარია რომ შუახევში ჩამოდიან ამ ზეკარის პროექტთან დაკავშირებით სხვადასხვა კუთხეებიდან, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან წელს ჩვენ ყავდა ლიტველი სტუმარიც და ისევე როგორც მე სხვა დანარჩენი მოწვეული სტუმრების აღწვანებულები არიან და ძალიან დიდი სურვილი იქნება ჩემი მეგობრების ამ პროექტში მონაწილეობის რომ მიეცეს ყოველწლიური სახე და უფრო მასშტაბური გახდეს ეს პროექტი და უფრო გაიცნოს და შეიგუოს ის საქართველოს.
რაც პულსივით მოსინჯავ შეგრჩება პროგნოზით თვალებზე ცლემლები ეძახი წარსულში ვიღაცას მოდი და გამიჩნდა ყინვისგან დაღლილი ხელები საერთოდ ჩადლება სათელი ლოცვაში და ხვდები ტრილით ვერაფერს შიშველი გაქრება ცლემლები სულ რაღაც ორთქლაში და მთვარე ამოვა ხესავით შიშველი ვერატყო ვიჭებს ბეჭებს ცას ვარსკავდ მატიას ანებებ ფიქრებში თავს ვეღარ იმშვდებ ხვდები რომ დრო რაღაც უძრავად ზანტია და ყველა ნიაუქარს თავს მაინც არიდებ ხამია დაძები მოიცვა ხეობა და დაtildeებულა კალური სამოთხე არ ეგონება ვარსკავთ აღრეობა ძნელია უფალთან ბოლომდე გამოთხდე ეს ყოფილა მორცხვა არ დაგიმარტო ხელე ჩვენ შორის ხიდი იყო ჩატეხილი შენგან გული მქონდა გატეხილი შენგან თვალი მქონდა გატეხილი მისცოს ვისაც უძღნი მე ვიცი ახლა როცა დაგიმარტო ხელე გამთელდა ხიდი ჩატეხილი გული აღარ მაქვს გატეხილი ახლა ძილი მაქვს გატეხილი აღარ მაძინებდა შენა მაცერი ხალიანი ტუჩი კლავია ნაცერი ხვის და ცხელი ქვიშის ნებით ათკეცილი ალღებს მიაპობდა ტანი კალმახური თვალებს ჩავკიდებდი ზღვაში ანკესი დაშინ გუნდებოდი როგორც გალახული არა ბევრი მინდა ოი დავიკანცე ბევრი თათრი ხამე ზღვასთან გადავფურცლე მოვიდოდი შენთან დაშენს აცრიმ კლავზე თითებს დავაწყობდი როგორც სალამურზე ჩვენი მეგობრების ჯგუფია, რომლებიც შარშანდელ პირველში მონაწილეობდნენ, ძალიან საინტერესო შეხვედრა ჰქონდა ამ დარბაზში. ახლა ჩვენ სხვადასხვა თაობა აქვს წარმოდგენილი ჩვენი ეროვნული წერილობისა. ძალიან მიხარია და სასიყვარულო რა ქალბატონი მაყვალა ჩვენი საქართველოს წერილთა ეროვნული კავშირის თავმჯდომარე აკვესრება და შემოქმედებითი ორგანიზაციების გორიდან, ქუთაისიდან ბატონი დავით ედერაძე გზანდებოდა ალბათ რაღაცაზე და სულიად შემოგვიერთდება. ბატ კიდევ დიდ მადლობას ვეთმი და სიტყვა ვთხოვოთ ქალბატონ მაყვალა გონაშვილს. მოგესალმებით უდიდესი სიყვარული, უდიდესი პატივისცემით. მე ჩემმა ყველა ჩემი გვარის ყველაზე დიდმა წარმომადგენელმა ჰამლეთ გონაშვილმა ბრძანა, რომ როცა აჭარაში ჩავდივარო ისეთი მოგძალების ცნობა მაქვს რომ ფეხსაც მეტი მცხენია რომ მაწვია მინდა როგორც ტაძარშიო ფეხში შვება ვიარო და მე მაშინ ბავშვი ვიყავი როცა ეს სიტყვები თქვა და აი დღემდე მეც როცა ჩამოვდივარ აჭარაში და გასაკუთრებით აქ ფთიან აჭარაში ის გაცდა მეუფლება და ის გაცდა მეორდება ჩემშიც რომ ეს ისეთი წმინდა ადგილია რომ აქ თვითონ მოგძალების ცნობა უფრო გაცხდება და აზრის განცდა გაქვს რომ როგორც ტაძარში შედიხარ ისეთ გინდა რომ აქ იარო მოციწებით სიყვარულითა და რა ვიცი მე მგონი რომ ეს მხარე არის პოეზია მხარე სიყვარულის მხარე და ჩვენს ქვეყანას სადაც სამწუხარო ძალიან ენატრება სიყვარული და ძალიან დეფიციტი გაჩნდა სიყვარულისა და პოეზიის სამწუხაროდ აი ამ კუთხეში უხვად არის სიყვარული და მე სულაც არ მიგვის რომ ჩვენი წერალთა ორგანიზაციის ყველაზე ძლიერი ფთა სწორედ ამ კუთხიდან არის და ასეთი საინტერესო პოეზები ყავს ქართულ წერილებს სწორედ აჭარიდან მე ბედნიერი ვარ რომ თქვენთან ვარ მე პირველად ვიყავ ამ საოცარ ფესტივალში ხო ფესტივალში მონაწილეობას და ვფიქრობ რომ მომავალში ჩვენ ჩავერთოთ ზალთა კავშირი ჩვენი რაღაც საშუალებებითაც და მართლაც ახლა უდიდესი პატივია რომ ქართლიდან ბატონი ჯემალი არის ჩამოსული და ასევე ქუთაისია ჩამოსული და ვფიქრობ რომ ყველა კუთხე თუ მიიღებ და მონაწილეობას ამ ასეთ ფესტივალში ეს იქნება თვითონ ნებისმიერ კუთხის უდიდესი სიტყვა ქვია ამლებს და ყველას მოგეცნება თუ პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთი შრიალებს სხეული ვერხვივით შრიალებს წაქცევის შიშით იმ ბოლოს სიტყვამდე პირველად პირველის ბაგიდან ვიშვით შენს კერთან ეძებეთ ის არის რომელიც სამიზნეს ასცდა რა ჟამი დამდგარა ჟამი უჟამური უსიტყვო კაცთა მე მაინც გავრით მე ლექსებად ვაქციე სიტყვების ფეთქვა მამაო უსიტყვო წვდიაში ვიდგასელ ან რაი გერქვა სიტყვა ვიყავ ვიყავ მუდამ სიტყვა ვარ და სიტყვათ ვრჩები სიტყვა თქვენი გადარჩენა სიტყვა ჩემი განაჩენი ერთი დიდი სიზმარია ყოველივე დანარჩენი
სიტყვების წრე, სიტყვების წვე, სიტყვა სეტყვა, სიტყვა თვია, ილგებს სიტყვებს როგორც ბირბის ქვემ ძრომი და თვით მარქვია, როცა სიტყვა თულთა თვეა, იფოთლება ანარქია, სიტყვა სული, სიტყვა სრული, სიტყვა სევდა, სიტყვა დედა, თუ მშვილივით ზარდეს სიტყვა დედასავით დამიბერდა, ერთი სიტყვი მხოლოდ სიტყვის მსახურება დამებედა. სიტყვა მკვლელი, სიტყვა მწრელი, სიტყვა ჭრელი, სიტყვა ნაზი, სიტყვა ნება, სიტყვა ნება, ტკბილი როგორც ალვა ხაზი, ლოცვის მტევნებს დაიმშვენებს, უსიერველს, უსურვაზი. სიტყვა ვიყა, ვიყავ მუდა, სიტყვა ვარდა, სიტყვა თუ ჩემი, სიტყვა ჩემი, თქვენი გადარჩენა, სიტყვა ჩემი, განაჩენი. ქარია და სიზმარია ყოველივე დანარჩენი. გალაკტიონ ტაბიძის პრემიის ლაურეატი, ჩვენი უსაყვარლესი პოეტი, მთარგმნელი. მოგესალმებით. პასუხი მეგობრებო. და მე ვიც ორელი კაცი ვარ. წევან ვიყავით გმირის საფლავთან. რომელიც დღევანდელ დღეს დაიღუპა მიქელაძე იაგოს საფლავთან ვიყავით მიუთან ერთ ყვავილები შესანდობარი უთხარით. მე აი ამ ლამაზ საზოგადოებას გთხოვთ ერთი წუთით ქართველი გმირების მოსაგონად. როგორც უკვირდები შუახების რაიონში ლიტერატურის და პოეზიის საქმე ძალიან კარგად უნდა იყოს ხელმძღვანელობაში სულ პოეტები თვარია. ბატონო ზურაბ, ამეთან ხმეთ. კიდე ბატონო, ვართალებს დადებ. წერალი ყველგან უნდა იყოს ან არსად არ უნდა იყოს? ჩემთვის ჩემი. ხო, სიმართლე. სურვილიც არის რომ ეს ასე იყოს. ჯიში მინავს ქართლის ნაოს ტატარი. ჩვენი წინაპრის ნახელავს რთავენ. შემოსწყობია ტაოს ტატარი. ტაძარს ადგამენ ნახევარ მთვარეს. შორიც სალამურს მწყემსი აკნესებს. არა ერთი და ორი წელია დიდი იმედი წევს იმ აკნებზე, იმერხებს იქით რომ ირწევიან. შავშეთის მთებში ალბათ ნათდება მოჩანან წვანე ოქროს გორანი, თურქო, ქართველი, არ გათათრდება, არ გათეთრდება როგორც ყორანი. სწორად იქით შუბანში და ალბათ ფალწავიგით ხალმაგას შუბანში მაგლებს. ხოლო და აქ კი ყვავილობს ჯიში ქართული. ჩამოივლიან ქარები, ჩამოფარცხავენ კაპანებს. არა და რა ენაღლებათ, საითაც უნდათ მიდიან. დროყურ წაგდებულთ არითმეს, აცელქებულთაც ანანებს. აღარც კი შეგეკითხება, შენს გულში რა ამინდია. შენი ყელში გაჩრილი ტკივილი ვიცი ჩაივლის ცულებამდე და შენი ცრემლის მარცვალიც არ გაიბნევა გზაშარად. სიცოცხლე მარტო იმადღირს ამბოხებას რომ ბედავდე, თუ კი ეჭვებმა მოგუგუდა დილის ნისლივით აკშალა. აქ როცა ყოველ ციხეზე წარსულის ნაკვალევია, სისხლში და ცრემლში მოზელილ ტკივილებს რაღა წაგიშლის, ვეღარ ეშვები წინაპართ ნაფუძარებზე ხეტიალს. ხონგურზე შემორჩენილა ძველიც ჩუქურთმის ნაყიშლი. გულო, ასე რა დაჩქარდი? გულო, ასე რამ გაგჭვალა? აზრი ხომ არსით შეცვლია შენს სათაყვანო აჭარას, შენი შვილების კერიას, მათ წინაპართა საძვალეს? უცხო ტომელთა ფეხის ხმა რად ზარავს და რად აწვალებს? ჩემო მთავ, დედა ბოძიხარ, იმედით გიმზერს ქვეყანა, რა ქარმა არ მოგიქროლა, არ შეგიცვლია იერი ოთოლთა ციხის კალთებზე მტრის გულის დასამეხავად. გუგუნებს მუმლი მუხასა გალობა მრავალხმიერნი. აქ საქართველოს უმღერენ, ცეკვავენ განდა განურსა, ღირსეულ შვილებს უზრდიან ოჯახს, გვარსაც და მამულსაც.
ვერ მოსწრებოდეს ვერც შინა, ვერც გარეული იუდა, წაშალოს სული ქართული, რადგანაც ისევ ჯიუდად ოქროპილავს, ოთოლთას, ცინარეთსა და ფურტიოს, ყვავილობს ჯიში ქართული, სიმღერით რომ შეუტიოს ხმა აკნესებულ თარსა და ტრინით აღებულ ნოტებსაც. მთიელი კაცის გულისთქმა იმნაირ ძალით მოლესავს, ტაძრის ფუძეში ჩაგდების ჟინი აწვალებთ ლოდებსაც. მთის კაბა კალთით მიყრილებს დინარის ნაბანავებსაც, გალობის სული ჩაუდგამთ ჭვანის ხეობის ქარებსაც. მერე მარეთით, ზამლეთით, ნიკაზეულის ნიგზებით, ვით დედოფალი ფატათი, შენი იმედით ვირთვები, რომ პაპატი, შენი იმედით ვირთვები, მჯერა ხიხანის ციხეზე კლავ დაიყიულებს არწივი, რომ მომავალი გმირების აკუნები გადაარწიოს, ასწიოს თამარის დროშა და მომავლისკენ გასწიოს. ბატონ ბაზრის თემზეზე გახსენებთ ორელი გახლავა და გორში ეს და არ მხოლოდ გორში ლოვის დღეა გამოცხადებული ეს აი დღეს ვიყავ ჩვენ გასულები მიქელაძე იაგო მიქელაძე საფლავზე და მე ასეთენ რა ჩავთვალე რომ ნოვა კი არა ზეიმი იყო დედისა რომ ამდენ ადამიანს ახსოვს და მისი შვილის საფლავზე მიუდგენ და პატივი მიაგეს კითხას აღარ გავაგრძელებ ახლა არა მაქვს რაიმე ლექსი ისეთ მომზადებული და ერთ უბრალო ლექსი ყავთ ძალიან ძალიან თბადო გამოგვიწევა შენ ახლა გძინავს ეხუტება წამწამს წამწამი და ცაზე მხოლოდ დედისერთა მთვარე ანთია მოსაწყენია მარტოდ მარტო ღამე წანწალე არ უბრისფერი შეიძლება ვიდრე განთიაც უნდა წავიდე ნახო სადმე ღონის სარდაფი რა ჩავეტიო სამიოდე ბოთლის ფარგლებში შენ ახლა გძინავს დახურა ორი სარდაფი წანათვალები ფოსუების სარკოფაგებში უნდა დამაბრალონ ლოთობა და უმედობა საოცრად თბილი ჟურანტელი მოგს ემღვინოს აი ამ ჭიქით სიყვარულის იყო შენდობა ამ ფიალეთ კი როსტივილი მოათმენინოს უცებ ჩამოხრავს საოცარი ცისკრის ძარები ის შეშეცურავს საოცნებო თეთრი მაგი და დახტი წამწამებს დაწყლიანი შენი თვალები და მონათებს დამალული სახოფა თუ მეხსიერება არ მიყავდა შემესტები ეს ლექსი წაგიქოთ ხოი ქვის ლევზე გათხოვილო ისტამბულთანი ევროპის ზუზუ მოგიმწყრია მუჩი აზია ახალ ჯუნსისა ჩაც სიფარებ მისისას მაგრამ ისე იფარებ უფრო ხედავ რაც ლამაზია ჩვენი ხომალდი რეიზე დგას ვეღარ მიცანი ხამ გაცვეთილი ჭაღარა და გაუპარსა ახარ ამაღად და მრავალთა ხალხთა მიცანი ფეხთით გიგია აღმოსავლურ ხალისასავით ეს ადრე იყო წკრიალებდა თითქოს მინაში სიცილის შტერი ჯერ ტკივილით და უყოდველი დედოფლად ხმობდნენ და შენ მას თურქმანთა წინაშე მე წარმადგინეს ყრმა უგვირი და უცოდველი ბუდუარებში ჯერ არ იდგა სურნელი ყავის გასვიდან ნუგვარ შენ ეგვირტე ელა და რომი არ მახსოვს დუკას თუ პოვნენეს სოლი იყავი დაკეტფიალი უფლისული ქართველთა ტომი მანდატურები მოგიგზავნეს ლაციცობისას გავასწარ ნავი და ბოსფორი დღესაც ხმაურობს კონსტანტინოპოლ დედაფალო ჩემი ყმობისა მაცდურო ჩემო ერო ჩემო და სიყვარულო და სიყვარული ჩვენი იყო რაღაც უცები თუმცა უცები საოცარი იგი უებრო მოვარდა მე გრიგალივით იანიჩარი მოგიკლა ქმარი დაგეუფლა და გაგაბლუა მაგონდება ძველი ძველი ანძერს თქმული სამსუმისი ვერ იტყოდა ის ბერძენი ჩემი ცოლი ალალ მისი ხოი ქრის პლელზე გათხოვილო ისტამბულ ხანი ევროპის ზუზუ მოგიწვია მუჩი აზიამ გათხვა ველური შეიყვარა ლამაზი ტანი ზედ დაგაყარა რაც ვირფასი და ლამაზია ატყო მოგწინდა საუბარი ჩემი უღირსი იფარებ ჯიღას მინარეთა მაღლად ასვეთის გავათ რეიცე გემიც გიმზერს ვის საჭურისი ხარების ტურფას უღიმღამოდ დაგულ დაწყვეტი ხარ თურქის ბიჭმა მოასწორა ჩვენ ახლოს ნავი როგორ თამამობ საკუთარი ამაყი ჭერით ამღერ და უცებ გადასწია უძიგარლა თავი არ მესმის ხმა და მეჩვენება ქართულად მღერის არ მომიპარავს მიპოვნია
ახლა ჩემია. აი მე დაამთავრებდი რომ არავის არ ეთქვა საჭარაზე არ მოიპარას მიგონია და ახლა ჩემია რომ აჭარა ეკუთვნოდეს მის ხალხს და ეკუთვნოდეს მის ქვეყანას უნდა. შუა ორლექს ავიგეთვა პატაპატარა ლექსები და თან მალმალე რომ არ გაიწელოს დროში. შუა ხევს. აცრამლებული თვალებით ხედავ წელში მოხრილ და მოხუც შუა ხევს. შემდეგ ცრემლებში ამოდის მზე და მზიდან ჩამოდის დაბლა შუა დღე. ცარიელდება სოფლებით დრო და დრო მიაქვთ ქარებს ძველი სიზმრები. მეცამ წყეული ქარივით მშფოთავ მდგავარ ნისლში და ნისლით ვივსები. ეს სხვა სხვა ცაა რუბლის გარეშე. ოქტომბრის ნოტებს უკრავს კრამიტი ყურს უგდებ წვიმას და სისხლ ძარღვებში სისხლის მაგიერ ლექსი დამიდის უახლოვდება სხეული ზეკარს ბორგავს სული და მზია თანხლები თითქოს დროს სოფელს ნელ-ნელა კენკავს და მარცვლებივით ჩანან სახლები მივდივარ და კვლავ როდის თავ ნახავ ამ სოფლებს ამ მთებს ამ ტყეებს მორი და მრჩება გული ძველსა და ახალ შუა ხევსა და შუა ხევს შორის მეორე დღეს მეც ხალხიდან მოვიდა ხალხები ვარ და ეს ყველაფერი ეს ბუნება სიმაღლე უცხო არ არის მაგრამ ეს პროექტი ამ კუთხისთვის და ჩემთვისაც უცხო ამიტომ რომ პირველად ტარდება ხალხს უკვე მეორე და ამ სისტემი მადლობა ვახტანგს ჩემს ექს აკითხავ წინა ზეკარის დანატოვარს ასე ვთქვათ ციხე ზეკართან ელია ქალბაშას აქეთ მთებია მიწისა და ზეცის გზაშარა იქეთ მთებია სოფლისა და ქალაქის ხიდი გზამბილიკები მთის ბეჭებზე თმებად გაშალა და კოჭლი ლანდი პერიკაცის ნისლებით მიდის ცისთვალებიდან აიწია ბოლოს ხივი და ციხე დარბაზებს შეერია სინათლე ჭრაკის დამბალ ლოდებში მოქირქილე ქარი მივლი და მხრებში ზოზინით და მათრობდა როგორც თრიაქი აქეთ მთებია ციხეები ნაგოლ გოთარი ნაცამები და დანგრეული შემხარო ვენახი ახლა დააყვავით თუ აყვავდი ქარის მოტანილს წაიღებს ვერმე საუკუნის მიღმა შეძახილს იხსენე ყველა ამ დროისას გეახოვანი იმცი რომ ხვალაც ეს წვიმები ერთაგურს მოშლის და უფრო მეტიც გადარჩენის გზა ახლო არის მაგრამ დრო ისე წაგლეკა რომ ახლა ხარ ტორსი დათვალებს მიღმა გადამავლი კირის კელეს ინახავ პეშვში ბოლო იმეც და ასე მშვიდად გავარშანს ფერხთით სიხოვანი როგორც ელია რომ შენი ჯვარი საგოლგოთე ხრებზე შევიდა თევი ისევ ძველებურად განან აგერ არის არტფინი და ბორჩხა აგერ არის შატვერდი და ბანა გასლივანი ისტორიის ძველი ჩევიცრემლი ჩაკირული ფუძე აგერ არის საქართველოს ძველი აბორძალის მოკვეთილი ძუძუ. ძალიან საინტერესო საღამოები, ძალიან საინტერესო ღონისძიებები და კონცერტები და დღეს უკვე ლიტერატურული ექსპედიცია გაიხსნა ნიგაზევში ისტორიულ კუთხეში ჩვენი აჭარის სასიტადულო მამულიშვილის სელიმ მეთიმშიაშვილის ციხეზე. და სუბიექტური ვიქნები ამ შემთხვევაში სელიმი არის საქართველოს ისტორიაში ის გმირი რომელიც ყველაზე ახლოს ყველაზე შინაურად ყველაზე ახლობლად მიმაჩნია იმიტომ რომ ეს არის გმირი რომელმაც იმ პერიოდში როცა ადამიანებს რაღაც სიტყვის თქმის ეშინოდათ ის უზარმაზარი იმპერიის წინაშე ილაშქრებდა რომ ეს ძირძველი ქართული კერა გამოეხსნა და დედა საქართველოსთვის დაებრუნებინა და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა იმ ისტორიას, რომელიც სელიმბეკ ხიმშიაშვილმა შექმნა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ მაყვარას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მისი ამ პროექტში მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ჯემალინჯიას, რომელიც შეხვდა ახალდაბაში და როცა პირველი ლექსი წაიკითხა, ვიგრძენი რომ ეს იმდენად ჭირდება ამ პროექტს, როგორც ადამიანს წალი და ჰაერი. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა მონაწილეს, ვინც შეგულებს ამ პროექტში მონაწილეობას და ვფიქრობ, რომ ეს, რაც ჩვენ გასულ წელს გავაკეთეთ, ყველა მერთად, ეს არ არის მარტო ჩემი საქმე, ყველა მერთად გავაკეთეთ, ეს არის ის საქმე, რომელსაც მომავალი თაობა აუცილებლად დააფასებს, იმიტომ რომ საქართველოს
რეგიონებს თუ გადავხედავთ, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამორჩეულია შუახევის მუნიციპალიტეტი, სადაც 30 ავტორი წერს თავის თავმჯდომარეობას შუახევზე მხატვრული ლიტერატურა. ეს ხო ძალიან იშვიათობაა, რომ მხატვრულ ლიტერატურას ერთ კუთხეზე, ერთ დასახლებაზე ვინმე ქმნიდეს და ამდენად ფიქრობ, რომ ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ ყველა ერთად. მით უფრო რომ აჭარა არის ის კუთხე, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან ღრმა გამოკვლევას ექვემდებარება. ეს პროექტი ისეთი კარგი და შინაარსიანია, რომელსაც გამოხმაურება უნდა მოყვეს საქართველოს ყველა კუთხეში და არა მარტო აჭარამ გააკეთოს, ეს აჭარა წინვალეთ აკეთებს ყველაფერს, რაც აკეთებს და ეს უნდა მოხდეს და გავრცელდეს საქართველოს ყველა კუთხეში. ყველა წერალთა კავშირმა იქნება ეს თუ იმ ორგანიზაციებმა, რომელიც ამას ხელს უწყობს, უნდა გაკეთდეს ასეთი პროექტი, იმიტომ რომ ამან დიდი შთაბეჭდილება, ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა ჩემში. ასეთ ლიტერატურულ ლამაზ კვირეულებს ადგილი აღარ ქონია და აჭარამ დაიწყო იგი პირველმა და მე მინდა მას წამზიროს ყველა კუთხის წერალთა კავშირმა და ხელმძღვანელობამ, რომ მსგავსი რაღაცები გაკეთდეს და აჭარაში კი აღარ უნდა ჩამოვიდეთ. უნდა ჩამოვიდეთ, კაც მაგას არ ვამბობ, მაგრამ ძალიან გავგახარდება აჭარელი მწერლებიც და სხვადასხვა კუთხის მწერლები, რომ ჩამოგზანდებენ და იგივე ღონისძიებას გააკეთებენ, რაც აჭარამ წამოიწყო. სელიმ, მაგან ახა ნეტავ შენი გახედნილი იაბო, ანუ ის ჭაპანს ეზიდება, ანუ ის ზვირთებს მიაპობს, ვისთან ერთად ან საიდან მოდგომია აფსაროს, რომ მტრის გული გააღაროს, რომ ძმის გული გაბზაროს, ანუ ვის ცოდვებს მხარზე იდებს, ანუ ვის უზან გუნაგირს, ვისი კარის მსახურია, ვისი სორო ბუნაგის, ვისი თავლის თივით ძღება, ანუ ვის ჰარემ რემაში, ვის ყალყებზე აყირავებს ბოროტების რევანში, მინავლული ნალი მთვარე, ვინ დააკრა ფლოქვებზე, ხიხანის მთის ზირში როცა ვერაგულად მოკლეს მზე, შენი ფლოქვებ მოხორუმე, ვის სივრცეებს შუახევს, სულის მზე რომ დაუბნელოს, შენ მშობლიურ შუახევს, მაგრამ დღემდე არ ყოფილა დაჩოქება აჭარის, რა ვქნათ, მუხას ამოიყრის, ნაძვის გადანაჭარი, ღმერთი მაინც არ გწირავს და გამოსავალს გვიძებნის, იზრდებიან აჭარაში უკეთესი კვიცებიც. ძალიან საინტერესო ღონისძიების მონაწილე გავხდი. ამ ღონისძიებებს ახლა პროექტები ქვია, პროექტს თანამედროვე ტერმინოლოგიით. მესამე დღეა ვარ მე შუახევში, ხვდები ძალიან საინტერესო ადამიანებს და რაც მთავარია, შემოქმედ ახალგაზრდობას. დიდად მოხარული ვარ აი ამ მთიან აჭარას, რომ ასე ახლო გავეცანი. რა თქმა უნდა, ეხლა ეს გაცნობა ზერელი არის, მაგრამ ამ გაცნობის კონტურებში უკვე ვგრძნობ მე, რომ აქტოვანებული ვარ. რა დიდი ყოფილა საქართველო, რა მხელა ყოფილა ეს აჭარა. მე ამაყი ვიყავი გუშინ წინ, რომ სელიმ ხიმშიაშვილის სამარესთან ვიდექი, მეცრემლები მერეოდა, რა მხელა ადამიანია, აი მინიყო ეროვნული გმირი. და დღეს უნდა ვაღიაროთ, რომ საქართველო არ იცის მისი ფასი, არ იცის რა მხელა ეროვნული გმირი ყავდა სელიმის სახით ქართველობას, ქართულ ჯიშს. მეაუცილებლად დავწერ ამ დიდ გმირზე რაღაცას, აუცილებლად დავწერ. საარწივის გოლები ქორის, მინდორში ჩიტებს ბურდღავს მიმინო, შენ შენი გზები მითხარი თორემ, ამ გზებზე ისეს უნდა ირბინო. საბასულხანის ბებერი ტორი, გონიოს კედლებს გზნება დაატყვია, სისრუის სიბრძნე გაგაჩნდეს თორემ, რახმალი დაქცემს ან და რატყვია. დღეზე გაწვება და გააზმორებს ბებერი ნისლი ის ბწყლიანი, ეს სიცხე ქონდეს, ეს სისხლი თორემ, აქ ნამიც არის ნაბერწყლიანი.
ხმას დაღონიერ ჩავკურე მორევს ზვის ზარიანი მეხლება ზვირთი ეს ზაუთი კონდეს ეს ჯანყი თორემ დანარჩენს ისეც ნახავ და იტყვი ბალახებს შვავებს წვიმებს და თქორებს მხოლოდ ალერსი მიიტანს გულთან ქუსლში ეკალი ფეთქავდეს თორემ ვარდი წაიღონ რამდენი ცუნდათ ციხის ნეკნები ჟანგი და ყორე ტრის თუ მოყვარის კერძია მუდამ სულში ვენახი ყვაოდეს თორემ ღვინო დალიონ რამდენი ცუნდათ ცა არწივის ხორები ქორის შენ გულზე იდებ ღონიერ ხელებს ეს მიწა კონდეს ეს წყალი თორემ სხვა და ნარჩენიც იქნება მერე აგერ უკვე მესამე დღეა მოგზაურობ ტექში ადამიანურ ურთიერთობებისთვისაც ძალიან კარგია ძალიან ბევრი კარგი ადამიანი გავიცანით ადგილობრივი მკვიდრი და ასევე რა თქმა უნდა ნებისმიერი მწერლისთვის საჭირო და სასურველიცა მსგავსი შემოქმედებითი ექსპედიციები ბედნიერი ადამიანი ვარ რომ უკვე მეორე წელია მეძლევა საშუალება შუახევის სულში ჩავიხედო შუახევის ისტორიაში ჩავიხედო და იმ მნიშვნელოვან საკითხებზე რომელიც მეც მაწუხებს, მეც ვთქვა, მეც მიხარია, მეც მიამაყება
აი ამ კუთხის ისტორიიდან გამომდინარე ჩვენი ქვეყნის და გლობალურ კონტექსტში უშუალოდ მოვისმინო თვითონ ადგილობრივი მკვიდრებისგან და იმ ხალხისგან, ვისაც ეს საკუთარი წინაპრების განცდით აქვს გადატანილი. ფიქრი კაიშანით დანაფერი. მზერა ჩაეხვია ჩაისტრიალს. ახლა ისე მткиვა არაფერი, რომ ეს ყველაფერი ჩაითრია. სული ამოდუღდა ჩაიდანი. შემომა განგაშეს ამ ზარებმა. ნერწყვი ნერვიანად ჩაიტანა ცამდე არაფერზე გამწარებამ.